რა? ჩემი ბიჭი, რა ოდე, რატო მეძახი? მარტო რატო ხარ? სად არის შენი ნაცარა? ჰა? დაგტოვა მარტოკელა? ჰა? სად არის შენი ბიჭი? სად არის შენი ძმაკაცი ბიჭი? ჯიმო პატარა, სად არის ჯიმო სიცოცხლე? მოხედე შენ რო ლამაზი ხარ ძალიან. შენ ჩემი ულამაზესი ხარ. ჩემი სიხარული ვინ არის? დილამშვიდობის. ძალიან დილამშვიდობის ამინდი ნახეთ ხალხო რა. ზაფხული გავიდა და ამინდი ნახეთ. კატა არ მოსულა. არ ვიცი, ძალიან ცუდი მომენტია. მაგრამ ჩვენმა კრუხმა გამოჩეკა. იაპონკამ გამოჩეკა, იაპონკა წიწილები. ერთ ცალს განახე. ჩემი ცხოვრების გოგო ვინ არის? აბა დე, შენი შილები მანახე. აი, მისა ძალიან ერთი ნეწვარი ხახებო. ესა პაპალა ძალიან. ანუ ერთი ყვა იაპონკა. ერთი კი არა, სულ ყველა იაპონკაა, მოიცადე. სად არის? აი მე კიდე გამოჩეკე. აკაკი გოგო ხარ. ეს ნახეთ. ეს ნახეთ რა ცხოვრება. და ეს ამის ნახევარია ხალხო კიდე. ეს ხო პატარაა. ეს კიდე ამის ნახევარია. აი მე რა ზაყვარლები არიან. და ერთი წამი მოდი ჩემთან. არა, სულ ერთი წუთი უნდა მოხვიდეთ. აქ რა გაქვს? არაფერი არ არის, არაფერი. მოიცადე? მოიცა, ნუ გეშინია, მოიცადე? აი ეს კვერცხი უნდა ამოვინდო. დედა, ერთი ბეჭო ხარ, გაჩედი. მოიცა ჩემო ცოცხლე. აი კიდეა გამოჩეკილი. შო. აღარ იჩხო. აი მე რა ლუპიზები ხარ, დიდი. იმე, ცილი ხა გამოიცი კი პაპალა ხარ ჯერა ჩემო ცხოვრება. ჰა? აი მე შეგჭამ რა. აი მე რა ლამაზები ხარ. ჩემი ფუნფუნი. მე ეც ლაკაქიალი. ეც ლაკაქიალი პატარა ფეფები აქვს და ბაჯუჯები აქვს ზედა. პატარა თათოები აქვს. აი მე რა უყოი ხამი ამას, ჰა? მე კაკის სუნი აქვს, მერთუჩი. აჰა, დღეს ამათაც უნდა ყურადღება, რომ კვერცხი რო იჩეკება ხოლმე. ის კვერცხი რო ტყდება, ხან არის რომ შეიძლება ნაჩეკი წიწილა რომელიც არის, ანუ დახურეტილი რომელსაც აქვს კვერცხს, იმას დაეფაროს ზედ და ჩაიხჩოს. ამიტომ მაგას უნდა ყურადღება. შენ გაჭამე. კატებს ვაჭამე, ტუპისთვის არ მიჭმევი. აქ მაქვს 5 კამპოტი. ზოგადად მაგას გარეთ ვდებ ხოლმე. როდესაც ვაკეთებ, მაგრამ აქვე მოვხუფე და აქვე დავაყენე, რომ ქარი იყო იმისთანა ქარი. იმისთანა ქარი, რომ რავი, არ იყო გამორიცხული, ბანკებიც გადმოეყარა. მithumetes როცა ეს თავდაყირა დგა. ეხლა გავასწორე მოგეებს და გავიტან. გავიტან მერე. ყავას მოვადუღებდი, მაგრამ ესა დამავიწყე გუშინ მეყიდა. ამიტომ უყავთ ვიყოთ. ბარბარო გაიღვიძებს გამოშვებ მერე. აი მე რა ლამაზად მაცვია, გენაცვა დოყორი. ნინოს ეჩხუბები ხოლმე საყელო გაისწორე მე ნახე. ხალათი უნდა ჩამეცვა რა, ეს კაბა ჩავიცვი და აუ აღარ მინდა ხალათი უკვე. მე ეს გამოვიღე ჩქარა ჩავიცვი და ჩამოვიდი სანამ საჭმელი აუტანა იმათ. გუშინ იყო ძალიან აი ეგეთი, აი ეგეთი დღე რა. რაღა დაგიმალოთ და დღესაც. რომ აი ციციანია მაგიდა. აი სადღაც ათის ნახევარი იყო, რომ საწყალში ვიწექი უკვე. ხან მეტინა, ხან მეღვიძა. სიმჟავეს არ შეუწუხები ვარ საერთოდ, უბრალოდ აი დავხუჭავდი თვალებს ხედავდი, ისე კატა მოვიდა, გამოვიდოდი, ძალიან დიდი იმედი მქონდა დღეს რომ გამოვიდოდი, გადავიქნებოდა. რა არა. კიდე დავიარე ის ყველა კუთხე კუნჭული, სადაც შეიძლება ყოფილიყო არსად არ. ძალიან მინდა მჯეროდეს იმის, რომ იწერთ, რომ მამალმა კატა მიცის მასე და მოვაო, ძალიან მინდა მჯეროდეს მაგის. მე რა კატებიც მყოლია, თუ მიდიან. ხო და აი ვებღაუჭები მაგას, რომ აუცილებლად მოვა. ესეც მეცოდება ეს შავი, სულ ერთად იყვნენ, აი მართლა იმან გაზარდა და აი სულ ერთად იყვნენ. და ეხა იმენად საწყლად მარტო კარი და დრო დამინახავს მის დღეებში რო არ დამდევს ხოლმე, რო დამინახავს სულ ჩემთან არის და სულ ჩემთან უნდა რომ მარტო კარაქას აღარ აყავ არავინ. ძიმი სიცოცხლე. როგორაც გეგ და სულ თავდე. ხალხო, მართლა ამინდების გამოც აი ესე აი ხარ რომ მზე იყოს. უფრო სხვანაირი ხალისი იქნებოდა. აი მოჟამულ მოჟღლარდულ ამინდი არის და საზღარი ამინდი. არ წვიმს არაფერი ნუ ჯერჯერობით, მაგრამ აი ეგ გააკლია რა. საქმე რა გვაქვს დღეს? უთოს რატომღაც ეს დღეები არ ავთვლი საქმეთ, ეს იუბილეს დღეებია და დამიგროვდა. და ფიქრობ, რომ წავლებ ჩავთა უთოს და დავიწყებ დაუთხოვებას. სკოლაში გავაცილებ. ახლა ჯერ მინდა ვჭამო რამე. ეს ორი დღე დღესაც და გუშინაც აი მაცივარში მაქვს ყველაფერი. ანუ დაბადების დღის საჭმელები მორჩენილია, სულ ყველაფერი არის რა, ანუ კი არ დამთავრდა, შემომრჩა. ხო და აი ჭამა რო ჭამა არის გეფიცებით, აი პირში უკვე არ ჩამიდია გუშინ ნორმალურად რომ მეჭამა, იმდენად მივალ გამოვაღებ რომ შია, შევხედავ ის გინდა არ გინდა, ის გინდა არ გინდა, აი ყველაფერზე იმოქმედა ეს დღეებია ამან გუშინდელიდან. ხო და იმედია რომ მოვა. მთელი ღამე სიზმარში ვხედავ. აი ყველგან ვხედავ, გავიხედავ, ხედავ. თქვენ გაგიჭირეთ გული, მაგრამ ვერ ვიტან უმაგისობას. ისევ ძველი ტელეფონით ვიღებ. გუშინ საერთოდ ხელში არ ამიღია ის ახალი ტელეფონი, რითიც ვიღებ ხოლმე, ანუ რითიც YouTube-ზე შემოდივარ ხოლმე და ამ ძველ ტელეფონს ცოტა უჭირს გუშინ ის 20 წუთიანი ვიდეო აკეთა და ვერ აკეთა, ანუ გაწყვეტილი ორი ვიდეო უნდა ამება ერთმანეთზე, თორე არც გავაკეთებდი და ცოცხალი თავი და ვერ აკეთებდა. ჩემზე ხარ. ჩაჯექი არ შეგცივ. მე მოხაშული კვერცხი დამტევს ორი ცალი. ვტოვებ ხოლმე იმაში, ვდებ ხოლმე მაიონეზში. ორი ცალი კი არა, ერთი ცალია შუაზე გაჭრილი. ესეც პური ჩავდოთ. ესეც ასე. 9 საათი ხდება ალბათ სავარაუდოდ. დღეს უნდა გავარკვიო ბანკეტის დღეს რომელ საათზე შემიძლია მივიდე. მე რა გავაკნინოს მივწერე რომ მიტას დაურეკე მეთქი, რომ რომელსაც ვართ ჩაწერილები ჩვენ სამეული, მე ნინო და მაია. ხო და ძალიან დილით რომელი არ აწყობდათ არც ერთს და ჯანდაბას მე მივალ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, თქვენც ხო დამიწერეთ გუშინ წინ, რომ სკოლაში რომ მიდიოდი და რომ ემზადებოდი და ზოგადად რომ ემზადებდი და ბოლო წუთას რომ შემოვიტოვებ ხოლმე რაღაცას, ხო? და აი ჰაერში რომ ვისმე. აი ესე ავდგები, წავალ, დავჯდები და ვეტყვი, რაც გინდა გააკეთე. ვეტყვი უბრალოდ რას ვიცმევ. არც ისე არა მაქვს, აი აქ ეს მინდა, აქ ეს არა. ვეტყვი რიტა, აი ჩათვალე რომ ცარიელა ფურცელი დაგიდეს წინ და რაც გინდა დახატე. აი მაგას ვეტყვი. აი ხედავთ. აი ამ ადგილას, ეხა კი გაზის ჩრდილი ჩანს ეს, მაგრამ მოიცადე. აღარა ჩანს. გაზის ჩრდილი, აი აქ ჩამომიწუწა გუში რაღაცა ნინო. დავცე. დავკეტოთ კარი. ორი შავი კატა და ორი შავი კნუტი. ყველა შავი წიწილა შავფერს და ისავა რა ძვირფასად. ხო და ეხლა რომ გამიხარდა კრუხი რო ავწიე და ორი ცალი სხვა ფერია გამიხარდა. წიწილა. გავიდეთ. დავკეტოთ ჩვენი კარი. მაგრამ გვეზარება. კარის დაკეტვაც გვეზარება. ახლა მარტო გაიღვიძა ხალხმა მიდიან სამსახურებში. წუხელ საღამოს გვიან, აი გვიან არც კი რომელზე დავიძინე მე. ზოგადად ძალიან ის არის ხოლმე რომ ხმაური რამე არ იყოს რა. ანუ სულ სადღაციდან შორიდან უბნებიდან მოდის ხმაური იქ მანქანა იქ ის იქ. წუხელ ისეთი სიწყნარე იყო. ისეთი სიწყნარე იყო, რომ რა აი მე შევცივ და ხალხნო ივნისია 3-ია ხო თუ არ ვცდები ხო 3-ია. აი მე 3-ია თუ 2-ია ხალხო. რავი ან 2 ან 3-ია, მე მგონი 3-ია. და აი რო იტყვენ გინდა არ გინდა ხალათი გეცმევინება. იმიტომ გეცმევინება რომ ცივა, აი ხა სულ ციცივს ეკალი დამაყარა. ჩაისდავლე. ავა არ გვინდა ჩაიგვინდა. და რავი, რამეს ჩავართავ, რამეს ვუყურებ და ისე დავაუთოებ, თორე ისე ხა ზუსტად ვიცი რომ ხელში არ ავიღებ. ვაი დედა, ეს წეღან ავატუღე და კიდევაც ავატუღე. წავედი ხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. თორე გაუჭირდება ამ ჯაგლად ტელეფონს ვიდეოების ნაწყვეტების ერთმანეთზე გადაბმა. იმედი მაქვს მეორე ვიდეოს კატასთან ერთად დავდებ. ძალიან დიდი იმედი მაქვს. პროექტ.